Out of the blue corner, he's 18 years old, standing 178 centimeters tall, weighing in at 61.4 kilograms. Tonight, his professional debut. Ladies and gentlemen, from Tbilisi, Georgia, here is Arman Grigoryan. And his opponent, fighting out of the red corner. He's 18 years old, standing 179 centimeters tall, official weight 61.3 kilograms. Professional record, 2 victories, no losses. Ladies and gentlemen, representing Club Davitiani, Tbilisi, Georgia, here is Georgi Zhvania! And your referee in charge, Marco Brersen. მებრძოლები იხმო, ეხა ერთმანეთთან ჩვენმა მსაჯმა მარკომ კიდევ ერთხელ გააცნობს მათ წესებს, მიცემს დარიგებებს და დაიწყება. ჟვანია გრიგორიანის წინააღმდეგ ძალიან კარგი ბრძოლის მოლოდინში ვარ მე პირადად. ისევ კიკბოქსინგის დაპირისპირება გვექნება, კიკბოქსინგის წესებით და პირველი რაუნდის დასაწყისი. გიორგი ჟვანია წითელ კუთხეში, არმან გრიგორიანი კი ლურჯ კუთხეში. აი, კარგი ქროსი გაუტარა ეხა გიორგიმ. ხელები დაბლა აქვს ჩამოწეული არმანს, შეიძლება ესე რომ ვთქვათ, უფრო მეტ ბოდი კიკს ელოდება, აი რომ ეხა მაგალითად უფრო მეტ ბოდი კიკს ელოდება გიორგისგან. აი, ჯებებით კარგად აკონტროლებს არმან გრიგორიანი, ჯერჯერობით ჩხუბს რამოდენიმე შეტევა განმუხტა გიორგისგან. აი, რასაც ვამბობ, გიორგიმ კარგად დაიწყო, ესე რომ ვთქვათ, მუშაობა მუცელში, მაგრამ ამაზე არ უნდა იყოს მარტო კონცენტრირებული არმანი, რადგან თავშიც ძალიან გააქტიურდა, რამოდენიმე კარგი დარტყმა შეუსრულა ეხლა გიორგიმ. აი ისევ უკვე სახეზეც შეეტყო სიწითლე. ღვიძლში ძალიან კარგი დარტყმა გაუტარა ეხა გიორგიმ არმანს. აი რასაც ვამბობდი, ყურადღებით იყო თავდაპირველად არმანი, ხელები დაბლა ქონდა ჩამოშვეული, რადგან იცოდა რომ ბევრს იმუშავებდა გიორგი და პირველივე რაუნდში ჩვენი გამარჯვებული გიორგი ჟვანია ტექნიკური ნოკაუტით. აი იმის თქმა მინდოდა ვაკო ეხა რომ არმანი თავდაპირველად კარგად იცავდა თავს გიორგის ესე რომ ვთქვათ მუცელში შეტევისგან, ხელები დაბლა ქონდა ჩამოშვებული, მაგრამ როგორც კი მოაკლო გიორგიმ მუშაობა მუცელს და გადავიდა თავზე მუშაობაში, მაშინვე ჩამოწია, ესე რომ ვთქვათ, მაშინვე აწია უფრო სწორად არმანმა ხელები მაღლა, დაიწყო თავის დაცვა და მაშინვე გიორგი ჟვანიამ ძალიან მძიმე დარტყმით ღვიძლიდან გათიშა, ესე რომ ვთქვათ, არმან გრიგორიანი. არა, არმან გრიგორიანმა გადაარჩინა ეს ჩხუბი რეალურად იქიდან გამომდინარე, რომ გიორგი ჟვანიას ყავდა მეტოქე ოქტავიან პროზოროვსი, რომელსაც გარკვეული პრობლემები შეექმნა, ვერ ჩამოვიდა საქართველოში და კიკბოქსინგის ჩხუბი მოუწია მერე გიორგი ჟვანიას მეტოქეს არმან გრიგორიანს და ყოჩაღ არმანს რომ აიღო ეს ჩხუბი და ნამდვილად დასაფასებელია ეს საქციელი. გიორგი ჟვანია კი კვლავ დაუმარცხებელია, მას უკვე 3-0-ზე აქვს. Your referee in charge, Marco Broersen, calls stop the contest at 1 minute and 20 seconds of the very first round. Your winner by knockout victory, Georgi Zhvania. Ladies and gentlemen, his opponent, Arman Grigoryan, have the invitation before the 2 hours, just a 2 hours short invitation. Your applause for him.